რაღაცა დიდი სიყვარულით ვაკეთებდით ამ სპექტაკლს. ხო და მოდი აი იქედან დავიწყოთ, რომ რა თუ იყო ვთქვათ რამე ისეთი კონკრეტული მომენტი, რის გამოც გაგიჩნდა ეს სურვილი და დაიწყე ამაზე მუშაობა, რამ გამოიწვია ეს? მე მგონი აი როგორც კი გაზაფხულის აქციები დასრულდა, ან შეჩერდა, აი მაშინვე რაღაცა ესეთი რაღაც გეგმა კი მქონდა, რომ ზაფხულში რაღაც გაგვეკეთებინა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აი მთელი ენერგია რისი აკუმულაციაც მოხდა ამ აქციების პარალელურად, უცებ სადღაცა თითქოს უნდა გადმოღვრილიყო და ალბათ აი ეს იყო, იმიტომ რომ პრაქტიკულად მთელი ზაფხულის მანძილზე სამეფო უბნის თეატრში გავატარეთ მე და მსახიობებმა, ძალიან ინტიმურ წრეში ვიყავით, ძალიან იოლიც იყო ამ ტექსტის წერა, მაგრამ ასევე რთული, იმიტომ რომ აი ძალიან რთული იყო რაღაცა ობიექტურობა რო შეგვენარჩუნებინა, იმიტომ იმდენად იმას ვამბობდით, რისი თქმაც გვინდოდა.